მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. Ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და ჩვენ ისევ და ისევ ორქიდეებზე საუბრობთ. დღეს პროგრამაში იქნება ფალენოფსისი თავისი საყვავილე ღეროებით. Მოკლედ, ეს არის სეზონი, როდესაც ორქიდეები უხვად იწყებენ ყვავილობას, მაგრამ ძალიან ბევრი დამწყები თუ მათ შორის პროფესიონალი ორქიდეომანიც და მათ შორის მე წავაწყდით ერთ საკმაოდ არც თუ ისე მარტივ პრობლემას, რომელიც დაკავშირებულია საყვავილე ღეროების ხმობასთან. Მოკლედ მეგობრებო, მიუხედავად ჩემი არც თუ ისე დიდი, მაგრამ არც თუ ისე მცირე გამოცდილებისა, მეც წავაწყდი პრობლემას, რომელიც დაკავშირებულია საყვავილე ღეროების გამოშვებასა და ხმობასთან. მიზეზები, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს მრავალგვარი, მრავალი. მე ის მიზეზი, რის გამოც ჩემ ორქიდეებმა დაიწყეს ასე რეაგირება, ვიცი. ძირითადად ეს არის დაკავშირებული ჰაერის დაბალ ტენიანობასთან, რადგან მიუხედავად ჩემი მცდელობისა, დაბალ ტენიანო ჰაერი მაინც დაბალ ალია, ხოლო რიგ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს სხვა მიზეზი. Მოკლედ, მოდით ვისაუბროთ ამ მიზეზების შესახებ. Მოკლედ, ეს ვიდეო იქნება საცნობარო ხასიათის, ხოლო რაც შეეხება ვრცელ ინფორმაციას საყვავილო ღეროების ხმობის შესახებ, ნახეთ ჩვენი საიტი ყვავილები.gr და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe. Თუ წითელია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ შეგიძლიათ დააჭიროთ მხოლოდ ერთხელ და ამას ვაკეთებდი იმიტომ, რომ ვცდილობ ყველა ის გამოცდილება, რომელსაც მე თანდათან ვღებულობ, სხვადასხვა ორქიდეების მოვლისას გაგიზიაროთ. ასე რომ ვიყოთ ერთად, ვიმეგობროთ და გავუზიროთ ერთმანეთს გამოცდილება. მაშ ასე მიზეზები, რის გამოც შეიძლება ორქიდეამ გაიხმოს საყვავილე ღერო. მეგობრებო, ამ ვიდეოში მხოლოდ ფალენოფსისებზე გვექნება საუბარი, თუმცა რიგ შემთხვევაში შეგვიძლია გავავრცელოთ ეს თემები სხვა ორქიდეებზეც. მოკლედ, მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, როდის იწყებს ორქიდეა ფალენოფსისი საყვავილე ღეროს ფორმირებას. გენეტიკურად ისე მოწყობილი, რომ იქ სადაც ეს ორქიდეები ბუნებრივ გარემოში არიან, ყვავილობას იწყებენ ნოემბრის თვიდან მოყოლებული ესე მარტის თვემდე. ეს არის მშრალი, გრილი სეზონი, რაც ხელსაყრელია საყვავილე ღეროს ფორმირებისათვის. ევროპის უმეტეს ქვეყნებში ეს არის ცივი სეზონი და ამ დროს უკვე იწყება ტემპერატურის ვარდნა. საქმე იმაშია, რომ როდესაც მცენარე საყვავილეს გამოიტანს, მაშინ არის ჯერ შემოდგომა, თბილი ჰაერი, საკმარისი სინათლე, ხოლო შემდეგ თანდათან სეზონის ცვალებადობასთან ერთად იწყება პრობლემები. ყველაზე გავრცელებული პრობლემა, რომელიც ჩვენ ხვდება ფალენოფსისის ყვავილობის შეფერხებისას. ზუსტად ძალიან ბევრ მოყვავილე ორქიდეას ემართება ის, რომ გამოიტანა საყვავილე ღერო და შემდეგ იწყება უკვე გარკვეული სტაგნაციის პერიოდი, როდესაც დიდი ხნით რატომღაც საყვავილეები არ იხსნებიან ხოლმე. და ყველაზე ხშირი მიზეზი ამის არის ის, რომ მეგობრებო, განათებული დღის ხანგრძლივობა შემცირდა. ზამთრის დადგომასთან ერთად სინათლის ხანგრძლივობა და ინტენსიურობა იკლებს და როდესაც ორქიდეას გამოაქვს საყვავილე, ბუნებრივ პირობებში და სათბურის პირობებშიც უფრო უძლიერებენ განათებას, ხოლო ჩვენ შემთხვევაში თუ არ დავამატეთ რაიმე დამატებითი მექანიზმი ხელოვნური განათების სახით, უმეტეს შემთხვევაში სინათლე სუსტდება და საყვავილე ვეღარ ახერხებს განვითარებას. მოკლედ, პირველი ყველაზე გავრცელებული მიზეზი ეს არის განათებული დღის ხანგრძლივობის შემოკლება. ორქიდეა ფალენოფსის მინიმუმ 12 საათი სჭირდება, რომ იყოს განათებული დღე და თუ ჩვენ ვერ შევძლებთ, რომ ასე ვუზრუნველყოთ, მაშინ ალბათ ჯობია ვიფიქროთ დამატებითი განათების მოწყობაზე. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მზის სინათლესაც მოგმე საუბარი, ჩემ შემთხვევაში ზუსტად მივხედავთ იმისა, რომ განათება დამატებული მაქვს, მაიც მზის სინათლის ნაკლებობა იგრძნობა არა. ეს არის კუთხე, სადაც მზე საერთოდ არადგება და ჩემი პრობლემების გარკვეული წილი გამოწვეულია მზის სინათლის ნაკლებობით. მოკლედ, მიზეზი პირველი.
განათების სიმცირე. მეორე პრობლემა, რომელიც იწვევს ორქიდეის საყვავილე ღეროების განვითარების შეფერხებას, ეს არის ჰაერის დაბალი ტენიანობა. ზამთრის დადგომასთან ერთად ჩვენ ვრთავთ გამათბობლებს, რაც ჰაერის საშინლად გამოშრობას იწვევს. მართალია, ორქიდეა ფალენოფსისი არის მცენარე, რომელიც ხანმოკლე პერიოდით იტანს მშრალი ხავას, მაგრამ ეს მხოლოდ ხანმოკლე პერიოდით. წარმოედგინეთ, როდესაც გამათბობელი მთლიანად აშრობს და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი ჩართული მაქვს, მაინც 30%-ამდე ძლივს ვინახავ ჰაერის ტენიანობას და ზუსტად ამიტომ მაღალი ტემპერატურის პირობებში, რადგან გამათბობელია ჩართული, დაბალი ჰაერის ტენიანობის პირობებში ხდება ის, რომ ორქიდეას ფოთლები იწყებენ ჰაერის ინტენსიურ აორთქლებას, წყლის უფრო სწორად ინტენსიურ აორთქლებას, იმიტომ რომ ცხელა, მაგრამ რაკი ჰაერის ტენიანობა დაბალია, ფესვები ვეღარ ახერხებენ საჭირო ტენის შეთვისებას. ეს იწვევს ორქიდეის შეფერხებას განვითარებაში, ორქიდეა გადადის ეგრეთ წოდებულ ეკონომიურ გადარჩენის რეჟიმზე და იწყებს მისთვის, რაც არც თუ ისე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმ ორგანოების მოცილებას. უმეტეს შემთხვევაში, მეგობრებო, ეს არის ზუსტად საყვავილე კვირტები, რადგან კვირტების გარეშე ორქიდეა შეუძლია გაძლოს. ამიტომ არის ხოლმე, რომ გამოსული, გაზრდილი საყვავილე უცხოდ იწყებს ხმობას, ცვივა კვირტები და ორქიდეა, მიუხედავად იმისა, რომ ფოთლები შეიძლება კარგ მდგომარეობაში იყოს, აღარ ყვავის. გავზომოთ ჩვენი ჰაერის ტენიანობა. ეს არის აუცილებელი, აგერ გამათბობელი ჩართულია, დამატენიანებელი ჩართულია, ახალი მორწყულია ორქიდეები და ჩემ შემთხვევაში 20 გრადუსი არის საკმაოდ კარგი ტემპერატურა, მაგრამ 37% ეს არის დაბალი ტენიანობა. ასე რომ ვიზრუნოთ ჰაერის დატენიანებაზე. ტროპიკული მცენარეები, ორქიდეები მათ შორის, მოითხოვენ ჰაერის მაღალ ტენიანობას. და თუ არ გვაქვს ჰაერის დამატენიანებელი, რას ვაკეთებთ? დავაკვირდეთ. მოვაშოროთ ორქიდეები ჰაერის ცხელ ნაკადს, ანუ გამათბობლიდან დავდგათ ოპტიმალურ სიმაღლეზეან დაშორებაზე. ეს ერთი. მეორე, შეგვიძლია დავდგათ ფართოპირიანი ჭურჭელი წყლით სავსე ორქიდეებთან ახლოს და ასევე შეგვიძლია მოიხმაროთ ჩვეულებრივი პირსახოცი, გავჟღინთოთ წყლით და გამათბობელთან ახლოს დავკიდოთ და ყოველ ჯერზე, როდესაც პირსახოცი გაშრება, აუცილებლად დავასვენოთ. ეხლა მე აქ რამოდენიმე ორქიდეა მაქვს და ყველაზე მარტივი ამ შემთხვევაში მოსავლელი, ყველაზე მარტივი მოსავლელი არის ფალენოფსისი, თუმცა წარმოიდგინეთ ვანდის შემთხვევაში რამხელა ტენიანობაა საჭირო. ამიტომ არის ჩემო მეგობრებო, რომ ყველანაირად ვცდილობ, რომ დავატენიანო ჰაერი, მაგრამ პრობლემა მაინც დამიდგა, იმიტომ რომ რთულია გამათბობლის პირობებში ჰაერის ტენიანობის გაზრდა. და პრობლემა, რომელიც ასევე მოყვება ხოლმე დაბალ ტენიანობას, ეს არის ორქიდეების ხშირი მორწყვა. მორწყვაზე საკმაოდ ბევრი ვიდეოა ჩემ არხზე, აქ დეტალურად არ გავჩერდები. დააკვირდით ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება სახელის ნიშანი და ყველა ვიდეო, რომელიც არის ჩაწერილი მორწყვისა და ჰაერის დატენიანების შესახებ, გამოჩნდება სახელის ნიშნის ქვეშ ჩამალულ ლინკში. თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ და დეტალურად ნახოთ. ასე რომ, მნიშვნელოვანი თემები: განათება, ტემპერატურა, რა თქმა უნდა, ეს უკვე კარგი ხანია ვიცით, და ჰაერის ტენიანობა და მშრალი ჰაერის პირობებში ზომიერი მორწყვა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ორქიდეას ჭირდება კვება, დამატებით სხვადასხვა სასუქების სტიმულატორებისა და ასე შემდეგ მიშველება. როდესაც საყვავილე აი ამ მდგომარეობაშია, მაშინ შეიძლება ოდნავ მივეშველოთ, მაგრამ როცა უკვე დაიწყებს კვირტების გაზდას და ფორმირებას, წყვეთ ყველანაირ კვებას. უნდა დავიმახსოვროთ ერთი რამ: მოსვენების პერიოდის შემდეგ ორქიდეას სჭირდება კვება, ზომიერი რა თქმა უნდა, რომ არ მოახდინოთ დაავადებების პროვოცირება და დამწვრობა, ფესვთა სისტემის დამწვრობა, რაც ყველაზე ხშირია ხოლმე, ხოლო შემდეგ უკვე, როცა საყვავილე ღერო ჩამოყალიბდება და კვირტებს გაიკეთებს, წყვეთ კვებას. ზედმეტი კვება იწვევს ყვავილების ნაადრევ დაბერებას, ანუ ნაადრევ ჭკნობას, და იმის ნაცვლად, რომ ქონდეს ხანგრძლივი ყვავილობა, შეიძლება ეს იყოს საკმაოდ მოკლე. შემდეგი: ტემპერატურაზე წინა ფრაგმენტებში უბრალოდ გაკვირთ ვახსენე. ჩვენ ვიცით, რომ ორქიდეა სჭირდება ზომიერი ტემპერატურა და დღისა და ღამის შორის გარკვეული ვარდნა, ტემპერატურული სხვაობა. გამათბობლის პირობებში ეს უკვე ხელით მოგვიწევს ამის დარეგულირება, რომ ღამე ჩავუწიოთ ხოლმე, დღისით ავუწიოთ ხოლმე. მაგრამ ერთი რამ უნდა გვახსოვდეს: ორქიდეას ყოფნა დიდი ხნით
მაღალ ტემპერატურაზე 40 გრადუსამდე დაახლოებით და დიდი ხნით დაბალ ტემპერატურაზე თუნდაც 15-14 გრადუსი ან ძალიან დიდი ვარდნა იწვევს პრობლემებს, ძალიან სერიოზულ პრობლემებს, რაც დროთა განმავლობაში ჩვენ სცენარებს დაუბავს. ამიტომ ვეცადოთ, როდესაც საუბარია უკვე ბინების ხელოვნურ გათბობაზე, რაღაცნაირად დავიჭიროთ ზომიერება. Რა თქმა უნდა, ორქიდეას ჭირდება ტემპერატურული სხვაობა დღესა და ღამის შორის, რადგან ეს მისი გენეტიკური მოთხოვნა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მუდმივი ტემპერატურა მაღალი ან მუდმივი ტემპერატურა დაბალი. Მეგობრებო, ამ ვიდეოში სულ ეს მინდოდა მეთქვა, მოკლედ საყვავილე ღეროს განვითარების შესახებ. Რა თქმა უნდა, უნივერსალური რეცეპტი და ინსტრუქცია არ არსებობს, დააგვირდით იმ გარემოს, სადაც თქვენი ორქიდეები არსებობენ და გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს პირობებში ორქიდეას სხვადასხვა ქალაქების პირობებშიც კი განსხვავებული მოლის წესები სჭირდება. ასე რომ, მეგობრებო, ველი თქვენგან გამოხმაურებას და როგორც ყოველთვის ვამბობ, ერთმანეთის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.